კონკრეტულად მაშა მიმართა ეკონომიკის სამინისტროს და მიმართა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს იმ მოთხოვნით, რომ ის სამსახურში აღედგინა და დაესაქმებინათ. და ამის მერე მას რა მიმართულება მიეცა, როგორ მისცეს და როგორც გაირკვა, რომ პროკურატურაში გადაიგზავნა, ეს რადგანაც ლაშას მოუვიდა წერილი პროკურატურიდან, რომ ესა და ეს პარლამენტიდან უკაცრავად პარლამენტიდან, რომ ესა და ეს თქვენი განცხადება გადაიგზავნა პროკურატურაში. რის შემდეგაც ლაშას იბარებდა გამომძიებელი ჩვენების მისაცემად. რაზედაც ლაშა არ დათანხმდა. იქიდან გამომდინარე, რომ მისი ადამიანური ბუნებიდან ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბაბილუა ჩემს მიმართ არა ადამიანურად მოიქცა და ზეწოლას ახდენდა, მე იგივეთი არ გადაუხდი, არ მინდოდა ეს საჩივარი შეტანა და არ შემიტანია და გამომძიებელს არიდებდა თავს. და ამის მერე, როდესაც იქნა ის, რომ იურისტებს შეეკითხა გობეჯიშვილი, აი ასეა ჩემი საქმე და როგორ იქნება, მას უთხრეს, ან ჩვენება უნდა მისცე და დაადასტურო, რაც წერილში წერია, ან ის თუ ჩვენებას არ მისცემ, თუ ჩვენებისათვის შენ მოგერის პასუხისგება და იძულებული გახდა საქართველოდან წასულიყო. ის, რომ მას ჩვენება მიეცა ბაბილუას წინამდე, გარჩია, რომ საქართველოდან წასულიყო. Და იყო საუბარი, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროკურორმა თხოვა მას განცხადება. დაწერე, პროკურორთან მივიდა ლაშა და უთხრა, რომ დახმარებოდა სამსახურში აღდგენაზე და მან უთხრა საჩივარს შეეტანა და მე საჩივარს არ შევიტანო უთხრა. და თვითონ ეკონომიკის სამინისტროსთან თუ მოუვიდა რაიმე სახის პასუხი? წერილი მოუვიდა ის, რომ შტატების შემცირების გამო ეს არ იყო დარღვევა და იყო, რა თქმა უნდა, მეტი რა უნდა მოსულდა იქიდან. ვინაიდან თვითონ წარადგინა შტატებმა, როგორც აღნიშნეთ, როგორც კითხავთ, თვითდაფინანსებაზე ყოფილი ორგანიზაცია თვითონ უდგენს შტატებს ზემდგომს და ისინი უმტკიცებენ.